Salam Radio Marniyoli dinləyiciləri, efirdə xəbərlərin saat 15.00 olan buraxılışıdır. Studiyada sizin üçün mən Amir Məmmədov və Vladimir Çıxıdınızı çalışacaqdır. Siz bizi 96.9 seziliyindən Marniyoli radiosunun canlı efirindən dinləyəcəksiniz. Могу салме би тетершия радио марне ули 3 сати сахалиан бебис гамошвебит студияше თქვენ თვის მუშაობთ მე ვლადიმერ ჩხეტუნიძე და ამილ მამედოვი. გაცნობით უკვე გაიცანთ ვინ არიან. ახლა გავიგოთ რანი არიან. რუსულ კანონს მხარი მეორე მოსმენითაც დაუჭირა. მხარდამჭერთა სიაში ასევე არიან ქვემო ქართლის წარმომადგენელი მაჟორიტარები სავალან მირზოევი და გოგი მიშველიანი. პატარა მედიისთვის, პატარა რეგიონულ ქალაქში, ხელისუფლებასთან ასე საუბარი მარტივი საქმე არ არის. რადიო მარნეული თუ ახერხებს მხოლოდ იმით, რომ არანაირად არ არის დამოკიდებული ადგილობრივ ხელისუფლებაზე. რადიოს ისტორია დაიწყო 2006 წლიდან. ეს ისტორია მოიფიქრეს ბრიტანეთში, რომ კარგი იქნებოდა, რომ საქართველოში, სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები, არსებობდეს სათემო მედია. რადიო მარნეული დასავლეთის მოფიქრებული მოდელით ქართულ დასავლურ მედიად დარჩა. უფრო ზუსტად ქართულ აზერბაიჯანულ დასავლურ მედიად. ქალს აქვს უფლება რა არჩევანი გააკეთოს. ჩვენ ვფიქრობდით, რომ ქალი, რომელიც არის, ну, ესე კუხნაში, ესე ვთქვათ, იყო ქალის არჩევანი და აი იქიდან დაიწყო ამ პროექტით, დაიწყო გააზრება ჩვენი იმისი, თუ რა არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება და ეს უფლება არის არჩევანის თავისუფლება. და მე მგონია, რომ რადიოს აი ეს წარმატების ფორმულა მიდის აი 2006 წლიდან, როდესაც ჩვენ გვინდა, რომ ადამიანებს მივცეთ შესაძლებლობა გააკეთონ არჩევანი. რადიო დღეს მხოლოდ პირობითი სახელია. ასეთებს ახლა მულტიმედიას უწოდებენ, რომელიც ხმოვანიცაა, ვიზუალურიცა და ტექსტურიც. აუდიტორიის დიდი ნაწილისთვის ყველა ეს Facebook-ზე ერთდება, ამიტომ აქაური აუდიტორია ყველაზე დიდია. ჯამში აღმოაჩინეთ ის, რომ აზერბაიჯანული ეთნიკური უმცირესობის მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელიც Facebook-ზე იღებს ინფორმაციას, ისინი პრორუსულ პროპაგანდას არ იცნობენ Facebook-ზე, ან რუსულ პროპაგანდას. ქართველი აზერბაიჯანელებისთვის მუშაობს პორტალი 24 news-ჩიც, ასევე მულტიმედიური ინფორმაციით. ხაბარ პორტალმოს ეინ ზამანდა და ინტერნეტ ტელევიზიამოს 2010. ჩვენი პორტალი 2018 წელს დაარსდა. ახალი ამბების პორტალი ვართ და პარალელურად ინტერნეტ ტელევიზია. ორი მთავარი მიმართულება და ამოცანა გვაქვს. პირველი, მივიტანოთ ინფორმაცია ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებამდე. მეორე, ვუბიცგოთ მათ, ჩაერთონ ქვეყნის სოციალურ და პოლიტიკურ ცხოვრებაში, როგორც სრულფასოვანი მოქალაქეები. საერთოდ პრობლემლარნენ. Facebook-ი ზოგადად საქართველოში ყველაზე პოპულარული ქსელია. მისი შესწავლით იხატება ძალიან საინტერესო სურათი, ვინ ვის და რას უსმენს, უყურებს, კითხულობს. იმ დროის მონაცემები საუბარი იყო 34-დან 40,000-მდე ადამიანზე, ვინც ფლობს აზერბაიჯანულ ენას და ვინც კითხულობს იმ ტოპ 10 Facebook Wars, რომელიც არის ონლაინ მედია აზერბაიჯანული. ნებისმიერ ეს რომა შარშანდელია, მაგრამ საერთო სურათი დღესაც იგივეა. ბიძგი იყო მრავალი წლის კვლევა, რომლის პასუხი მუდმივად ერთი იყო ეთნიკური აზერბაიჯანელებისთვის და სომხებისთვის. ინდიის გამოკითხვებში საკმაოდ ხშირად ამოდიოდა შემდეგი შედეგი, რომ საქართველოს ევროინტეგრაცია ნაკლებად პოპულარული იყო ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში და ასევე იმავე რეგიონებში შედარებით მეტი მხარდაჭერა ქონდა რუსეთის მთავრობას. Ты слушай меня. 50,000 человек за день пришло на Украину. От ყველაზე პოპულარულ Facebook გვერდზე, რომელთაც ქართველი აზერბაიჯანელები ინფორმაციას იღებენ, რუსულად ნათქვამი ამბები, ანუ როგორც ამბობენ, ნარატივი არ აღწევს. Თუ აღწევს, სათანადო დამუშავებული. აუდიტორია შესაბამისია. Русия телевизионно да излиллер ва უნდა ვაღიაროთ, რომ რუსული პროპაგანდა და დეზინფორმაცია ჩვენს რეგიონში საკმაოდ არის გავრცელებული. მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ტრადიციულად უყურებს რუსულ ტელევიზიებს. როგორც შედეგი, რუსეთის ოფიციალური პოზიცია ვრცელდება. ამას ჩვენი მუშაობით ვებრძვით. ჩვენი პორტალის დასავლური ორიენტირებით ვცდილობთ დავარწმუნოთ ჩვენი აუდიტორია, რომ საქართველოს ინტეგრაცია დასავლეთში დადებითი მოვლენაა და მას ყველანაირად უნდა დაუჭიროთ მხარი. ის Facebook-ზე რომელიც პოპულარული იყო,
ასაკობრივ ჯგუფში 25-34 ასაკობრივ ჯგუფში ყველაზე აქტიურები იყვნენ აი ეს ჯგუფი. შემდეგ უფრო ნაკლებად აქტიური იყო 18-24 ასაკობრივი ჯგუფი და შემდეგ 35-45. ანუ რეალურად ესე ძალიან უხეშად თუ დავყავთ ახალგაზრდა თაობა არის ან Facebook გვერდების მომხმარებელი, რომლებიც პრორუსულ პროპაგანდას არ ავრცელებენ. Facebook-ის შინაარსისა და მომხმარებელთა ასაკის განჩხრეკა შეიძლება ითქვას ფოკუს გასწორებინებს. ესე იგი ადამიანები, ვინც NDI-სა და სხვა კვლევებში, მარგარიტა სიმონიანისა და სოლოვიოვის გადამღერებაში არიან ეჭმიტანილნი, ინფორმაციის სხვა წყაროებით სარგებლობენ. შესაბამისად, ალბათ სხვა ასაკისაც არიან, რასაც საბჭოთა თაობას უწოდებთ. А со всеми остальными гражданами Советского Союза, русскими, украинцами. Этникури умцересобების პრობლემებს რომ ახსენე პირველ რიგში სახელმწიფო ენის ამბავი უნდა თქვა. ენისა, რომლის სწავლებისთვისაც თვითონ სახელმწიფო თავს დიდად არიცხელებს. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის NDI-ის კვლევებით ნატოსა და ევროკავშირის მხარდაჭერა ყველაზე დაბალია ეთნიკური უმცირესობების დასახლებებში. ასეთ დასახლებებში ადამიანებს ყველაზე უკეთესი დამოკიდებულება აქვთ რუსეთის მთავრობის მიმართ. საქართველოს სტატისტიკის სახელმწიფო სამსახურის უკანასკნელი აღწერის თანახმად, ეთნიკური უმცირესობები ქვეყნის მოსახლეობის დაახლოებით 13% შეადგენენ. მათ შორის ყველაზე მეტია ეთნიკური აზერბაიჯანელი და სომეხი 6.3% და 4.5% შესაბამისად. ყველაზე ესეთი დიდი ლოკაცია იყო თბილისი. შემდეგი ლოკაცია არის მარნეული. შემდეგ დმანისი, რუსთავი და ესე ნელ-ნელა იკლებს ოდენობა იმ ლოკაციებში არსებული აზერბაიჯანული მოსახლეობის. კვლევის საგანი რუსული ინფორმაციის გავლენისა და მასშტაბის დადგენა ყველაზე მარტივი ორი მაჩვენებლითაა. რას ფიქრობენ ადამიანები უკრაინის ომსა და საქართველოს სვლაზე ევროკავშირისკენ, რომელსაც ახლა უკვე უკუსლა უფრო ეთქმის. ყველაფერი დანარჩენი, რასაც ევროპა ან დასავლური ფასეულობები ჰქვია, ამაზეა მიბმული. და დიახ, მედიას აქვს აუდიტორიის ხარისხობრივი ცვლილების ზალა. ოღონდ ჯერ შიში უნდა გადაალახინოს. ეს შიშები ჩვენ აუდიტორიისგან დავინახეთ, როდესაც ისინი ვერ აკომენტარებდნენ სოციალურ ქსელში, მაგალითად ჩვენ მასალებს და ჩვენ ბევრი წელი დაგვჭირდა ამისთვის, როდესაც მაგალითად პირველი კომენტარები და პირველი მოწონებები მოვიდა, გაზიარებები და ასევე ამ გაზიარებაში საკუთარი მოსაზრების დაფიქსირება, ასევე ქალთა უფლებებზე რო დავიწყეთ საუბარი, დაგვცინოდნენ, ვერ ხვდებოდნენ მაგალითად რას ნიშნავს მერიის გენდერული საბჭო, მაგრამ და რაღაც მათთვის ეს ირონიული იყო, მაგრამ დღეს ესე აღარ არის, სერიოზულად უყურებენ ამ საკითხებს. თავიდანვე ვცდილობდით ინფორმაციის მიწოდებასთან ერთად დავხმარებოდით ადამიანებს გარკვეული სერვისებით. როდესაც რეგიონის მაცხოვრებლები რაიმე პრობლემას აწყდებიან, უკვე ჩვენ გვაკითხავენ დახმარებისთვის. ადამიანები გვეუბნებიან, რომ ჩვენი მუშაობის 5 წლის განმავლობაში ქვემო ქართლში ინფორმაციის ნაკლებობა აღარ იგრძნობა. აკაურებს აქვთ ინფორმაცია ყველაფერზე, რაც აქ ხდება და რაც ხდება ქვეყანაში. ეს ყველაფერი კაცმარო თქვას ერთ პაკეტშია. ადამიანის უფლებები, საკუთარი სამოქალაქო უფლებები, ევროკავშირი, ნატო, ახლა უკვე ერთ მიტინგზეც. ამ მედიების სტატიების უმრავლესობა მაგალითად რუსულ პროპაგანდისტულ ტერმინებს არ იყენებდა. ომს ეძახდნენ ომს. სპეციალური სამხედრო ოპერაცია, რომელსაც რუსეთი იყენებს თავის პროპაგანდის გასავრცელებლად, რომ ომის რაღაც ლეგიტიმაცია მიენიჭოს. ეს ტერმინი მაგალითად ბრჭყალებში იყო გამოყენებული და მაგალითად ბუჩაში ჩადენილი საშინელი ომის დანაშაულებები რუსების მიერ ესენიც ფაქტად იყო გაშუქებული. საკვლევი ჯერ კიდევ ძალიან ბევრია. მაგალითად, რა ინფორმაციას აწუდის და როგორ განაწყობს ადამიანებს მათ მშობლიურ ენაზე მაუწყებელი მედია მათი ისტორიული სამშობლოდან. სომხური მედია უკვე სხვა საერთაშორისო კვლევებით შეუდარებლად უფრო პროდასავლური უნდა იყოს. ოღონდ რამდენად მოქმედებს ეს ახალქალაქელ, ნინოწმინდელ და სხვა სომხურენოვან ქართველებზე ჯერ სამწუხაროდ არავის დაუდგენია. ფაქტი ისაა, რომ კრემლის ნამუშევარი იქაც მძლავრად იგრძნობა.